რომე ჩხუბები, ხედა? აი სენა. მოიცადე დედი? დედა, რამდენი ჩხუბა, არ ჩაცმა უნდა და არც არაფერი. რა ხდება? რა ხდება დე? აბაზანიდან ძლივს ამოიყვანე, არ უნდა და ამოსვლა. ახლა უნდა რომ გადააგდოს. აი, გადააგდე, კარგი, მიდი, გადააგდე. გადააგდე ბატო. ოპა, ყოჩახ. ყოჩახ ლილო. ყოჩახ ლილო. აი, გადმოდი. აი. დააგდე ქვევით, მიდი აი. მიდი აი. აი, ყოჩახ. მესიც არ შემიკრია. ჰა, დედი. რა ხდება? იქით კიდა? წავიდა გახურდა. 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 მიხოთ მას ჩემოვა ამასო. მოიცადე? შენ როგორ გადაიღება? რადემე გამოვრთავ ამას და თმას გაგიშრებ. აი მე ამათი დაბანა არის, იცით როგორი? მე უნდა დავეგდო ლუკინზე. ლილო დავაძინე, ლუკა იქ ჭკუმპალაობს და ახლა და ეს თითქმის ყოველ დღე. მოცადეთ. ლამას. ხო, ესე და სალი მიცი რა თქვა დე? მომენატრეთო და წავიდეთ სალისთან. სალი უყურებს მე ამ ვიდეოებს, ვიც ჩართული აქვს. სალი არის ჩვენი ბიცოლა, ელას ბიცოლა. ხო და სალიმ თქვა რომ სახში რომ გაივლი და გამოივლიო, შენი ხმა ისმის ყველგან. ესე მითხრა. წავიდეთ სალისთან. როგორ მითხარი? წა? წა. წავიდეთ. წავიდეთ. მოგენატრა? ვივი. ვივი მოგენატრა, იცი რა მხელა ვივი როგორ გაზრდილა. ჰმ? კარგი? ხო წავიდეთ. მეც მინდა პაემანზე, თავზე დაიფარდა, მეც მინდა პაემანზე თქვი. დავხატოთ ახლა რამე? არა? დღეს არ ახერხატებს ხასიათზე? რა, აბა სადა შენი ნახატები? შეინახე ისევ იქ სადაც მქონდა შენახული? გინდა რომ ჩამოვკიდოთ აქ? შენი ნახატები თუ იყოს შენახული? ჩამოვკიდოთ? არა? რამე გავაკეთოთ ისეთი? ხო გიყვარს? კარგი, ახლა მივხედოთ ლუკას. წავედი. დაითრია ლუკა, მე თვითონ გავუშრობო. ჩულობენ ხოლმე, რა ერთმანეთს გავუშრობთ, მაგრამ ადექი, დე ადექი. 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 გაიდე. აი შე. თამარი გასრა. всё, შენი ბიჭი ხარ. ჩამოდი. დღევანდელი ამინდით ვარ. მოხიბული. მოკიდან პოჩვენთ. ეს არის ეზო. ხალკიდან არჩევს. ისე დაბლოვარ. ეს არის ჩემი. ჩემი საკედი ნახეთ. ახალი გარეცხილი დასაც მის სუნი მიყვარს, არ ვარ დავაგებები, ხე ხურ ჩამოაკიდე, ძალიან ცუდი ისმაკეს თოკები. შესაძლებელია. მოკლედ. ჯუჯუტანიდან გავყურებ ყველაფერს. მოკლედ ხა, ისე დავიღალე. ამათი დაბანა ყოველთვის ესეა. ის ძინავს დაბაცი.
ისე დავიქანცე რა, ხა ჩაი უნდათ და ჩაის რო გავაკეთე, მე რომ და დავეგდო გინზე, არ მაინტერესებს არაფერი. აი ესე ლოგინზე დაგდება გადაიდო და ჩვენ მივდივართ. გაიწიე, გაიწიე, გაიწიე დედი. ვიცე ძართულია გადაღება ესე. ელო მისუხარია. აი წადი, წადი ელა, წადი. აი ასე ჩამოვწიეთ. აი ჩემო სიცოცხლე რა ლამაზი ხარ გოგო. იდი. ვარა ეჩლალის ეჩლალის მეჩხუბე მეჩხუბე სახლში გინდა უკვე დაიღალე. წავიდეთ, წავიდეთ ჩემო მამასო, წავიდეთ. მოკლედ ვის შეიგნეთ. ნიკა მოვიდა და წაიყვანა ლილუ. ბავშვებს არ უნდოდათ, ელას არ უნდოდათ ერთ სახლში და ეხლაც არ უნდა სახლში, მაგრამ ძალიან დაღლილი ვარ. ბავშვები გაიცნო, ცოტა ხნის წინ და იმათთან თამაშობს სულ და მოკლედ ახლა შევდივარ სახლში. აი ახლა რომ დავეგდები, გავიჩები ალბათ, ისე დავთვალე. არა, არ გავიჩები. წადი. უფრო ალბათ რამე ფილმს უყურებთ, რაღაცა გეგმაში არის. აი დავიძინებთ. არ ვიცი, დროებით, ალბათ ხვალამდე დაგებში დავებით. ელაჩკა, ნუწუწუნებ. ხვალ წავალთ საღამოს. ხვალ გავისეირნებთ ისე. აბა, კარგად.